ისევ ჩემი მეთოდით გადაღება. ნახეთ, წიწაკები ავაცვი და გულზე ჩამოვიკიდე. ნახეთ რა ასე არ ჩანს, აი ესე უნდა, აი. ნახეთ რა ლამაზია. ესე. აი. ვერ გავიქე. დაიცადეთ. აი ეს. ისეთი საინტერესო სურნელი ადის წიწაკასთან, წარე არის ძალიან. სპეციალურად თქვენთვის. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. სიტკბოთი და წიწაკებით. თქვენ ხო იცით, ყველაზე ბევრი შაქარი არის აი ამ ულამაზეს წიწაკაში. ნუ ყველაზე შეიძლება არა, მაგრამ დიდი რაოდენობით შაქარია. რა პარადოქსიც არ უნდა იყოს, ესეა. ჭამ გამწარებს, მაგრამ დიდი რაოდენობით შაქარს იღებ. ესეა ცხოვრებაც. ჭამ ტკბილს დამწარდები, ჭამ წარეს და შაქარს იღებ. ისე მომწონს ეს, რომ ვერ წარმოიდგენთ. ხო, აი ამას ბევრი ნახვები ექნება, ალბათ. და თუ არ ექნება და ესეც არ არის გადასარევი. მაგრამ ყველაზე სასწაული ის არის, რომ საერთოდ პატარა ვიდეოებს აქვს ნახვა და რაც უფრო სულელი ვიდეოა, მით უფრო გავარდება ხოლმე, და ჩემზე სულელი ადამიანი არ მგონია და რატო არ ვარდება ხოლმე ჩემი ვიდეოები, აი ესეც პარადოქსია. მოკლედ, მანქანაში ვზივარ, არ იფიქროთ, რომ წასასვლელი არა მაქვს, უბრალოდ გზაა ჩაკეტილი. მიყვარხართ, გაიხარეთ, ბედნიერები იყავით და როგორც გინდათ ისე იცხოვრეთ.